ბოლო ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს ესეთი ქართველობისა და საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლა. ესე იგი, რა გინდათ ბოლო-ბოლო, აი მაინტერესებს, ეს სტალინი გარდაიცვალა, უკვე კარგა ხანია. რატო არ აჩერებთ მიწაში და რატო გინდათ რომ რეალურად, ესე იგი, ყველაფერი ისტორია თქვენ ჩაღმა და ყველაფერი უკუღმა დაატრიალოთ. ესე იგი, ეხლა დაიწყეს, ესე იგი, ბრძოლა, რომ სტალინის ძეგლთან დაკავშირებით არის აჟიოტაჟი ატეხილი გორში, სადღაც დგას ეს ძეგლი და ითხოვენ, რომ ეს ძეგლი უნდა მოიხსნას. აი სიუჟეტს გაჩვენებთ. დიქტატორის ძეგლს რეაბილიტაცია ჩაუტარეს. საუბარია სტალინის იმ მონუმენტზე, რომელიც ქალაქის კულტურისა და დასვენების პარკში ამ დრომდე დგას. ფაქტს სამოქალაქო აქტივისტები აპროტესტებენ და თვლიან, რომ რეაბილიტაციის ნაცვლად ადგილობრივ ხელისუფლებას ძეგლი ახალბაღიდან საერთოდ უნდა აეღო. თემაზე გიორგი ახალკაცი მუშაობს და დეტალებით ახლა ის გვერთდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, რატომ არ გააქვს ხელისუფლებას ამ დრომდე საბჭოთა დიქტატორის ძეგლი ტერიტორიიდან? თათია, გორში მოქმედმა საინიციატივო ჯგუფმა ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ მიმართა როგორც ადგილობრივ, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებას კანონის აღსრულების მოთხოვნით, კერძოდ სამოქალაქო აქტივისტები მოითხოვენ, რომ საჯარო სივრცეებიდან ხელისუფლებამ აიღოს სტალინის ძეგლები და მონუმენტები, თუმცა ამ მოთხოვნის გათვალისწინების ნაცვლად ჩვენ ვხედავთ, რომ სტალინის ძეგლებს რეაბილიტაცია უტარდება. ასეთ ფაქტს ბოლო პერიოდის განმავლობაში გორის კულტურისა და დასვენების პარკში ჰქონდა ადგილი. პარკს ჩაუტარდა სრული რეაბილიტაცია და ამ რეაბილიტაციის ფარგლებში ხელისუფლებამ ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარა სტალინის ძეგლსაც, რომელიც ამ პარკში ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს დადგეს. ფაქტს აპროტესტებენ სამოქალაქო აქტივისტები, მათი თქმით, ისევე როგორც ოკუპანტ რუსეთშიც, საქართველოშიც ხელისუფლება ახლა აი ამ ფორმებით ცდილობს სტალინის კულტის გაძლიერებას. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ საქართველოს პარლამენტმა კანონი თავისუფლების ქარტიის შესახებ მიიღო, რაც გულისხმობს, რომ ძეგლები, ბარელიეფები, კომუნისტური და ტოტალიტარული და ფაშისტური ძეგლები და მონუმენტები აღმოფხვრილი უნდა იყოს ქვეყანაში. წლების განმავლობაში ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას ვთხოვთ და მივმართავთ, რომ აღასრულონ კანონი თავისუფლების ქარტია, თუმცა ამასთან დაკავშირებით რეაგირება არ არის და ჩვენ ვხედავთ იმას, რომ იმის მაგივრად, რომ კანონი აღასრულონ, პრორუსული ძალები არიან გააქტიურებულები. ვხედავთ უკვე როგორ იცვლება ასევე საქართველოში და იზრდება სტალინის რეიტინგი და ეს ერთი მხრივ არის დამოკიდებული და განპირობებული იმით, რომ დეзинფორმაციული გვერდები, პროპაგანდისტული გვერდები, რომლებიც დაკავშირებულია ხანდახან პირდაპირ რუსეთთან, ხანდახან ქართულ ოცნებასთან, ხელს უწყობენ აი სტალინის პოპულარიზაციას და ეს ავტომატურად მერე ნიშნავს იმას, რომ აისახება ძეგლებზეც, ხო? ანუ 2012 წლიდან დღემდე თუ არ ვცდები, სწორად არ მახსოვს, 12 ძეგლი აღიმართა ან დაიდგა, ან რეკონსტრუქცია მოხდა და საზოგადოების პროტესტი ამის მიმართ არ არის. კანონი თავისუფლების ქარტია საქართველოს პარლამენტმა 2010 წელს მიიღო. ამავე წელს ჩვენ ვნახეთ, რომ გორის ცენტრალური მოედნიდან აიღეს საბჭოთა დიქტატორის ბრინჯაოს ძეგლი, რომელიც ცენტრალურ მოედანზე 60 წელზე მეტ ხანს იდგა. მას შემდეგ გორში სამოქალაქო აქტივისტები ითხოვენ, რომ ქალაქის მთავარ გამზირს გადაერქვა საბჭოთა დიქტატორის სახელი, თუმცა ამ მოთხოვნას არ ითვალისწინებს ასევე არც ადგილობრივი და არც ცენტრალური ხელისუფლება, რომელმაც, როგორც გითხარით, სულ ცოტა ხნის წინ გორის ისტორიულ პარკში დიქტატორის ძეგლს რეაბილიტაცია ჩაუტარა. Occasionally, every არ ვიცი ეხლა ერთი რამე არის მეგობრებო რა, რომ ერთი რამე არის, რომ აი გორში გამოდის ვიღაცა, ესე იგი ადამიანები და ესე იგი ითხოვენ, რომ ესე იგი სტალინის მოედანსაცო სტალინის სახელი გადაარქვითო, ის ძეგლი სადღაც არის, არც ვიცი სად არის, იქიდან აიღოსო. და საერთოდ ხსენება არ იყოსო გორში სტალინისო რა. დღეს აი გორში თითოეულ ოჯახში, რა ვიცი, სუფრა რო არის, იშვიათი არის ხა, რომ სადღეგრძელო არ დალიო გორში სტალინის. პირველი სადღეგრძელო სტალინის არის მე მგონი. ნუ პირველი თუ არა მე რამდენი რა. ჯო, გასაგებია რომ არ გიყვართ ეს სტალინი და გეზიზღებათ. გასაგებია რომ უკრაინის საერთაშორისო. იმებს აფრიალებთ ამ მუზეუმში და იმისი რეპრესირებულთა ოთახი გახსენით ამ იმაში მუზეუმში. ჯერ რა გინდათ მართლა ფული შემოაქვს ამას ამ კუთხით მაინც მიუდექი, ჯერ ეგ ერთიც არასწორია ესა, კაცმა ფაშიზმი დაამარცხა, დღეს აი ამ გორში რო დადიხარ და საერთოდ რო ცხოვრობ, ეგ არის იმ კაცის დამსახურება, იმიტომ რომ ეგ კაცი რო არ ყოფილიყო, დღეს საქართველო კი არა მსოფლიოც არ იქნებოდა, სხვანაირი იქნებოდა. აი იმ გაზის კამერები რო იყო, ერთ-ერთი გაზის კამერა შეიძლება გორში ყოფილიყო ზუსტად განთავსებული სპეციალურად რომ ახალი სტალინი არ დაიბადოსო კიდე აქიდანო. და აი იმ გაზის კამერებში იქნებოდა თქვენი წინაპრები და ვერც დაიბადებოდით ვერასდროს. რა გინდათ ბოლო-ბოლო ვინა ხართ რა დედამქშობათ ასეთი რა. ეხლა ეს სტალინი რომ მისცა ჩვენ მეზობელ სომხებს, ეხლა ისეთ პიარს გაუკეთებდნენ, რა ვიცი მე, თითოეული იმ რაიონის მცხოვრები, სადაც იქ დაიბადებოდა, მილიონერი გახდებოდა. ბიჭო, რა უბედურება, აი ეს ვინა ხართ, რა ხართ? ან ისიც არ გაგიგიათ, მაგალითად, რომ სტალინის სახელობის ქუჩები ევროპაში რო არის და ძეგლებიცა დგას. შეიძლება ისტორიას არ ცემდეთ პატივს, ან ის ეხლა წიგნს თქვენ რო ეხლა მე ნოტაცია, ამათ რო უკითხო ეხლა ნოტაცია სტალი, მაინც არ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეხლა ესენი ფული აქვთ აღებული ამ გრანტი ჭამიებს და ამათ ეხლა რაც არ უნდა უთხრა, მაინც ილაპარაკებენ იმას. აზრი არ აქვს, ამა ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ ეხლა ჩვენ რაღაცა ამათ შთასაგონებლად კი არ ვლაპარაკობთ. აზრი არ აქვს, ამათთან ლაპარაკს აზრი არ აქვს. ერთადერთი აზრი აქვს იმას, რომ ხელისუფლებამ შეცვალოს პოლიტიკა მართლა რომ მე არ ვიცი ეხლა ამდენ რამეს როგორ უნდა უთმინო კაცმა, ამდენ რამეს.